თამაში, ყველაზე კარგი და მომგებიანი თამაში. თამაშდება ფული და ფულადი პრიზები. ყველაფერი თამაშდება, ბევრი ფული, ძალიან ყველა იგებს, არავინ არ აგებს, მე ვაგებ მარტო. მოდით, მოდით ხალხო, მარტო მე ვაგებ, მეტი არავინ. მოდით, მოდით. გაგორდა, გამოგორდა, აქ ედგორა, იქ ედგორა, შუაში ბურთი მოგორდა. ტა რა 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 რა. ვახ, კაცო. მოდით, მოდით. კაცური კაცი. კაცური კაცი. კაცური კაცი, მოდი, გამხდარი კაცი, სუსტი კაცი. მოდი, მოდი. მოდი ჯიგარო, გაუმარჯოს. გაუმარჯოს. კაი კაცი, მაგარი თამაში ძმაო, აქ ძალიან მაგარი მარტივი თამაში, სამიდან ერთი ბურთია უეჭველი რა. ვიცი რა, ითამაშოთ? 20 ლარს ვდებ და რამდენს მიბრუნებ? 40. თუ გამოიცანი 40. ცოტა რაღაც 40 რა არის ხო არა. რამდენი გინდა მითხარი, არ აქვს მაგას მნიშვნელობა. ხო, აგე, კაია, ჰოპ. მიდი. წავიდა. წავიდა. აბა, გაგორდა, გამოგორდა, აქ ედგორა, იქ ედგორა, შუაში ფული არის, ფული, უი, რამდენი? ფულადი მოგებები, ბევრი მოგები, ჰა, რომელშია? გაჩერდე. აბა, რომელშია? ამაშია. ამაშია? ამაშია. უეჭველი მაგაშია ძმაო, უეჭველი მოიგო, მიეცი ფული, უეჭველი მაგაშია. უეჭველი მაგაშია, მიეცი ფული ძმაო. ამაშია? მე მოიგე შენ, მაგარი თვალები გაქვს ძალიან, უეჭველი მაგაშია, მიეცი ფული, რას ლაპარაკობ? შენ რა იცი, შენ მატყუებს ძმაო, შენ რა იცი? მოიგე, ამით ავშენდი ძმაო, მე რას ლაპარაკობ? ამით ავშენდი მე. შეიძლება რომ მატყუებს რა იცი? ნუ იგებს ეს ახლა ვინ გატყუებს ძმაო? შემხედე ძმაო, მე ვგევარ ადამიანს, რომელსაც ვინმეს მოტყუება შეუძლია ძმაო, შემხედე რა მე. შემხედე, ძმაო. უბანში რას მეძახიან, იცი ზედმეტად პატიოსანა ძმაო, ეგრე მიცნობენ. არ რცხვენია. აზალია, ამ მე შეიძლება მოგატყუო, გამიგე, მე შეიძლება პოდრობა გაიგეთ, მაგრამ ეს ჩანსი არ არის, ამან რომ მოგატყუოს. მიეცი ფული, მოიგო უკვე ხო, ძმაო. მერე ამაში რაღაც ხო. ამაში რატო არა, არა, შარზე ხარ ამაში? რომელშია, რომელში? წეღან თუ ამაშია გეუბნები. მა ორი ჯიქაა კიდე ამაში რა შარზე ხარ, გაიტი არ დაგიჯაღოს ის. დავინახე ამაშია. აუ ეხლა ამაშიო, მაგარი არ მდგრადი პიროვნება ხარ. ამაშია რა. მაგარი არ მდგრადი ვაფშე. ზოდიაქოტი რა ხარ შენ ძმაო? თევზი ვარ. თევზი ხარ? წყლის ნიშანია მაგით? თუ არ ვცდები. ხო და არამდგრადი ხარ, ვიცი ყველა თევზები მასი არიან. აი რაც. არა მე პროსტა მევასება, გამიგე ასტროლოგია და ტენისი მაგრად მევასება. აი რომელშია, რომელში? ხო ვთქვი ამაშია მეთქი რაც. რაღაცა მომარებოთ ახლა. აი რა მოგატყუე. რამდენ გაუადვილე ძმაო, გაუადვილე და მიდი. უფრო ადვილი ძმაო, კი? გაუადვილე, აჰა, აჰა, წავიდა. აბა, რომელშია? რას ლაპარაკობ? აა, ჩავდე ბურთი, წავიდა. ამაშია, იმაშია, პირველშია, მეორეშია. ფული, ფულადი მოგებები, ფული, ფულადი მოგებები. ბევრი ფული, ბევრი ფული. დადო ცოტა ფული, ბევრი ფული მოიგო. უი, აშენდა, აშენდა. გაჩერდე. აბა, რომელშია? ამაში. ა კიდე ამაშიაო ძმაო, გეუბნები რა მე შენ რა მანახე. ნახე. აა ძმაო, გეუბნები კიდე ამაშია. გაფირისტობთ რაღაცა. არა, არა, მოდი ძმაო. როგორ არა აი კაროჩე გავიგე რა. ყველაზე კაი კაცი ხარ, ვინც მოსულა ჩემთან. ა ძმაო, გაგიადვილებ, მაგრამ აჰა. მოდი. დავაი ძმაო, აჰა. წავიდა. დარწმუნება რომ თვითონ აბა, ო. ჰა, რომელშია? აბა, რომელშია, დავაი. ბოჯ ვიფიქრე ხო შეიძლება. ვიფიქრე კაცო. ამაში. აა გაჩერდი ეხლა. ამას ენდობი შენ ახლა სპეციალურად დაგიდო რომ გაგასულელო. აი რა ძმაო, რა ყველას ეხმარები სულ ვაგებ ეს კი არ ვიძახი შენზე ძმაო, მაგრამ რას ხედავ გასულელებს ახლა ეს დაგიდო სპეციალურად რომ თქვა ამაშიაო, ამაში იქნება, ამაში როგორ იქნება? ამაში რაღაც. ამაში იქნება დამიჯერე მე შენ. რომელშია ბოლო ბოლო? ამაშია? თუ აქეთ, იქეთ. ამაში იქნება ბიჭო, აი სპეციალურად დაგიდო. ამაში ხო? ამაშია კი, აბა რა. აუ. არ არის ძმაო. მე არ გატყუე, მეც აქ მეგონა. მაგრად გამიქნა და კიდე წააღო. რატომ ატყუებთ? ვერ გავიგე. ძმაო, ეხლა შარზეა ეს. შარზე ვარ, მომატყუეთ შენ ვაფშე აქაური რა მოგატყუებთ? აქაური ვარ, ხარ, თბილისელი ხარ? თბილისელი ვარ. არ მე პროსტა ძალიან დიდი ხანია ჩამოსული ვარ აქ და არ მეცნობი გამიგე? დაფერისტები ხართ რა. შარი არ ვიცნობ, აღარ ჭრილად ხედავ კაცო. აუ ინი. ჩაიდე ესა. აბა! ბიჭო მართლა რა ვქნათ უჩას დაბადების დღე? რა ლარიანი ხო ბიჭო? ლარიანია. ბიჭო დაბადების დღე რო აქვს უჩას, რა ვაჩუქოთ? აუ ბიჭო მაგას რა ვაჩუქოთ? კიდე ჭიქებს ხო არ ვაჩუქებთ ბიჭო? ხო და სირცხვილია ბიჭო კიდე ჭიქებს ხო არ მიუტანოთ. რამე? ეს დანა ან ჩანგალი ან ტომატი რაღაცა მიუტანოთ. ხო რაღაცა მიუტანოთ რა ვიცი. ხო მიუტანოთ. აბა ფული მოიგო, მოვიდა, თამაშდება ყველაფერი, რაც კარგია. აბა, კაცური კაცი, კაცური კაცი, მოდი. კაცური კაცი, ჩემ ხედავ, დამინახა, კაცური კაცი. კაცური კაცი! ბოდიში ქალბატონო, მაპატიეთ. გაიარეთ. არ არის პრობლემა, გაიარეთ. მიბრძანდით. მიბრძანდით. პატრული, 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 პატრული. შახ! აუ ლაზიერი მე მომეკლა თავიდან რა, მომეკლა ლაზიერი როგორ გამიგე? წავიდა, წავიდა, წავიდა. აბა დატრიალდა, მიტრიალდა. მოიხედა, მოიხედა ბიჭო. ჩვენ გაგვიმარჯოს, ჩვენ გაცნობას გაუმარჯოს ძმაო და ყველას გაუმარჯოს, ყველა ვინც გვიცავს და ნამდვილად. წავიდა, მოდი. წავიდა? ე, აბა წავიდა. აბა მივიდა, მოვიდა, მივიდა. ვა რას დამოდიალობ შენ ახლა? ჩემი ბიჭი არის, ჩემი ბიჭი. ვიცი კაცო. მამა. სკოლაში უნდა ვიყიდო წიგნი 15 ლარი ღირს და დედა მომცა 10 ლარი, 5 ლარი მაკლდება და არა გაქვს. თქვენ რა გამიხურეთ საქმე რა ვინა ხარ კიდეც. 5 ლარი მომეცა. მაკლდება 5 ლარი წიგნი. 5 ლარი არა მაქვს აგე რა წაიღე. 2 ლარი წაიღე და მომეცი. ხო, მაგრამ ეხა უფრო მეტი მაკლდება და ამ ორი ლარით რა ვქნა? ბიჭო რა გამოტვინებული გამზარდე ვინ არის ეს? გაანწირე ტვინი მერე დადე გაასამაღე და ითამაშე ძმაო და მოიგებ იმაზე მე დადე ეხლა. ამის შვილი არ ხარ, დადე ეს ფული ბიჭო ცოტა ისწავლე ეს ითამაშე, ეთამაშე. დადე ორი ლარი და გაასამაღე აჰა, მიდი, ეთამაშე. მეთამაშე მოდი ჰა ჰა, რომელშია? ერთი, ორი, სადა რომელშია სად არის? ამაში. რა კიდე წააგო დებილია წადი რა დამატებე თავი დებილია ვინ არის ეს? წადი კაცო. არამდგრადი გავზარდე რა. მომეცი. არამდგრადი გავზარდე, ჩემი წილი მომეცი კაცო. ჩემი წილი აიღე შენი წილი რა. რა არის ეს ორი ლარი? აიღე შენი წილი რა კიდე. კიდე გაქვს მოსაცემი ხუთი ლარი კაცო. მაო მე მერე ოჯახი მყავს მაო და ის სარჩენი მყავს ბავშვები და რაღაცა ისე კი არ არის მაო ბავშვს რაღაც სკოლის დაჭირდეს ამბავი წიგნები რაღაცა. ის აი, რა. ახლა ოჯახი მაწევს კისერზე რა ხუთი ლარი ეგრე კი არ არის ძმაო. აბა წავიდა, არავინ არ გაიაროს ისე, ყველა იგებს, ყველა ვაგებ მარტო მე. გაიარა, გამოიარა, წავიდა, წავიდა. აბა, ისე კაი ბიჭო კაცო. რა მაინტერესებს შენი ბავშვი რა დამთავრა ისე შენმა ბავშვმა. აბარებს ბიჭო რა მიქნა დამღუბადო. სად აბარებს რო გითხრა არ დამიჯერებ რა? სად აბარებს? სამედიცინოზე ექიმობა მინდაო ბიჭო, ექიმობა. აუ ბიჭო კარგი რა, კაი რას რა ექიმობა უნდა, კარგი რა აფერისტები არიან ეგ ექიმები ყველა ფულის წაღლეთვაზე არიან. რაღა მაგ აფერისტი პროფესია აირჩია, ვინ ნახა ოჯახში ბიჭო ეგეთიო. მე რა ვიცი. აბა, მოვიდა, მოვიდა. ერთი წუთი ბიჭო. ალო ხო. ხო, მე რა ვიცი სად დევს ვინ კაცო, არის, ხო, ვინ? ცოლია მე. მანდ იქნება რომელ კაზაჩიკაში იქნება ფული, ხო, მე რა ვიცი. ეხლა ეგეც მე გითხრა კაცო რა არამდგრადი ხარ შენც ვინა ხარ კაცო რა. გამიყურა საქმე რა. აბა, გაიარა, გამოიარა, მოიგო ყველა, მოდი კაცო კაცი, წყნარი კაცი, ჩუმი კაცი. მოდი, მოდი წყნარი კაცი ჯიგარი. აუ ეს მოგვიგებს ბიჭო რა. აუ შენა ხარ მე რა ვიცი გაუმარჯოს მაო. ამან ამაშენა მე, ამან ამაშენა გამიგე? ვინ არის ამან რამდენი ამაშენა ფული მომიგო, იცი ვიც ამან ამაშენა მე წადი ძმაო, რამდენს ვიგებ? მივდივარ, რამდენს ვიგებ კაცო? მივდივარ, წავედი რა, რამდენს ვიგებ, წადი რა, დამანებე თავი რა. ხო არ გინდა რომ ითამაშე? არ ვიცი მე მაგის ბიჭო ეს რა თამაში მოვიგონე სულ ვაგებ რა. აი ამან რამდენი ფული მომიგო ვინ არის ამაშენა მე. მომაშო. მოდი ვითამაშოთ რა. აგიხსნა როგორ არის? ამიხსენი. ესე იგი ეხა გინდა თამაში ხო? უეჭველი მოიგებს მაო ეს ისეთი რაღაცა, უეჭველი მოიგებ. ეს ვინ არის? ეს არის შენთან შეკრული. რა? რას ლაპარაკობ? რა შეკრული რა, აბა რა შეკრული და? არ არის? რა შეკრული ძმაო პირველად ხედავ ამ ადამიანს ვაფშე არ არ ვიცნობ ძმაო. აღერას ადამიანი გეტყვი ძმაო, ნიკა უთხარი მე შეკრული ვარ შენთან? არა არ გიცნობ ძმაო. გაფიცებ ყველაფერს შენ ორ შვილს გაფიცებ და შენ მაიკოს და ნინიკოს თავს გაფიცებ, საერთოდ არ რომ მე შენ არ გიცნობ ვაფშე რა. არა უთხარი ძმაო, საერთოდ არ ვიცნობ, არატო. მიცნობ მე შენ? არ ვიცნობ, პირველად ხედავ, პროსტა მოდის და მიგებს რა, ეგ არის მეტი არაფერი რა. მოდი მე და კაი, მეც მოგიგებ. ოღონდ მასწავლე როგორ ხო, ესე იგი ეხა გინდა თამაში ხო? ვთქვათ დავიწყეთ თამაში. ეხლა ვთქვათ მომეცი შენ 10 ლარი, მომეცი 10 ლარი? ესე ვიწყებთ საერთოდ. დავუშვათ რა, ეგეთი ამბავია. დავუშვათ, ვთქვათ მომეცი 10 ლარი. მოდი. მოდი, მოდი, აი ეს. მომცა, ასე. ეხლა დავატრიალე მერე, ხო? დავატრიალე, აქ არის, იქ არის, აქ არის, მოიგე. აქ არის, ვაჰ, მოიგე. მერე მე გაძლევ შენ 20 ლარს. ხო. ეხლა მოიგე. მერე კიდე დავუშვათ, მოიგე 20 ლარი, ხო? მოიგე. მერე დავუშვათ მომეცი კიდე 40 ლარი, რო გააორმაგო. მომეცი 40 ლარი? დავუშვათ რა. ხო, დავუშვათ მომეცი 40 ლარი. გასწავლი რა მე. მე გასწავლი პროსტო. მომეცი 40 ლარი, ხო? აუ, დატრიალდა მე არა რა. მოიგო კიდე. მოიგე, კიდე მოიგე რა. კიდე მოვიგე? ხო, ეხლა 40 და მე მოგეცი 80 ლარი. ვა, რა მერე მოგინდა კიდე ისე თამაში. ეხლა დავუშვათ მომეცი შენ 160 ლარი რო გააორმაგო. მომეცი 160 ლარი. კი ბატონო. რა კაი თამაში, აჰა. მაგარი ამან ამას შენა, მე ამას ვენაცვალე, ამას ამას წავიდა, მოვიდა, აბა ხა, რომელშია ახლა? რომელშია? ნუ, ამაში დავუშვათ. რომელიღაცაშია ახლა? არ არის. წააგე. ხო, წავაგე. წააგე. რა წავაგე მოიცა. ვა, ახლა სამჯერ მოიგე ერთხელ აღარ გინდა რო წააგო, რა გინდა კაცო. სამჯერ ხო მოიგე? რულეტკა რა, რულეტკა რა. ნუ ასწავლი შენ კაცო, ნუ მე რაც გამოცდილება რაც ამ თუ გინდა ვითამაშოთ, ხო ისწავლე. თამაში ხო ისწავლე ეხლა მოდი ვითამაშოთ ფულზე. არა, არ მინდა, არ მომეწონა ეგ თამაში. დებილობაა რაღაც. სიგარეტი მომაწევიეთ თუ გაქვთ და წავა. სიგარეტი? აა მოწიე ძმაო, სიგარეტზე როგორ გეტყვი კაცო უარს. აჰა, აბა რომელშია? აბა. აჰა, აბა, აჰა, რომელშია? არც ერთში არ არის ალბათ, მაგრამ გალუაზე ჯობია თუ აღმოჩნდა. აჰა. აუ, წააგე კიდე ძმაო, წააგე რა. აი, წაგძლიე ხა შენ სულ რაღაცა. გალუაზე, გალუაზე. წადი აქედან. დროს მაკარგინებენ კაცო. აბა, მიდი ბიჭო, იჩალიჩე. ვითამაშეთ. იჩალიჩე. აბა წავიდა თამაში, წავიდა. ხვალ ბიძაშვილი მოვა შენთან რა. მე არ ვიქნები. შენი ბიძაშვილი? ძალიან ახლობელი ბიძაშვილია რა, ახლობელი ბიძაშვილია და პატივი ეცი ეხლა რა. ძალიან ბევრი არ წააგებინ, სამ ლარზე მეტი არ წააგებინო რა. შეღავადი გაუწიო. ორ ნახევარს მოუგებ და всё რა ვანებ. ხო, რაც არის რა, პროსტა პატივი ეცი, იცოდი. არ არის პრობლემა. ტერი გვიტევს და რა ვქნათ? ჰა? ეს რა მითხარით? მოდი ჩემო ერთგულო მებრძოლო, ჩვენ ბრძოლის ტაქტიკა გვჭირდება. ესე იგი, მშვილდოსნებს გადავიყვანთ მარცხენა ფლანგზე, სხენოსანი არმია მარჯვნივ გორაკზე დაბანაკდება, მოღალატეები უკან. შემდეგ მოღალატეთა არმია გადადის მარცხნივ, მშვილდოსნები უკან, ცხენოსნები უკან, მარჯვნივ მშვილდოსნები, მოღალატეები უკან დაიწყებენ ღალატს, გადავდივართ ჩეტევას და ვიგებთ. წინ! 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 ჩემო მებრძოლო! რა გამიგეთ? რა გამიგეთ? მაგარი არამდგრადი გამოდგა ესეც, ხო იცი?